მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენს წინაშეა ესეთი წრიული ტარო, რომელიც გაგცემთ პასუხს. რა მოგება გელოდებათ, რაში მოიგებთ და რას შეცვლის ეს თქვენს ცხოვრებაში? ვნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომყევით და ვნახოთ რა პასუხი ექნება თქვენთვის ტაროს. რა მოგება გელოდებათ, რაში მოიგებთ და რას შეცვლის ეს მოგება თქვენს ცხოვრებაში? ამოვიდა ესეთი არკანი მე-13. ახალი ეტაპი იწყება თქვენს ცხოვრებაში. რადიკალური ცვლილებების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. რაღაცა მთავრდება და რაღაცა კარგი იწყება. ცუდი მთავრდება, კარგი იწყება. ნახოთ აბა, რა არის ეს კარგი? მოგებების პერიოდი, წარმატების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. ვინ არის ეს ადამიანი? რაღაცა სიტუაცია გიშლით ხელს. წყალქვეშა დინებები, პიროვნებიდან მოდის აი ეს რაღაცა დაბრკოლება, თითქოს აი სიტუაცია, რომელიც ერთგვარი დაბრკოლება არის აი ამ გზაზე. და თქვენს ბედსაც, ბედის ბორბალს ატრიალებს უკუღმა აი ეს პიროვნება. ახალგაზრდა, უფრო მამაკაცი. როგორც წყალქვეშა დინებები, აი ესე გამოჩნდა აი ამ თქვენს გზაზე, ამ მოგების გზაზე, ამ მოგების გზაზე, რომელზედაც თქვენ გეხართ. რაღაცა წარმატების გზაზე, რომელსაც აბრკოლებს აი ეს ადამიანი. შეიძლება ამ ადამიანიდან წამოსული რაღაც ესეთი სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. მოგება, რომელიც გელოდებათ მომავლიდან. ამოვიდა სამართლიანობის არკანი. თქვენ იმსახურებთ რაღაცას ძალიან კარგს. აშკარად მოდის, გიახლოვდებათ რაღაც. აბა ვნახოთ, რა არის ეს. რაღაცა შანსი. შანსი, რომელიც წარსულში გაუშვით ხელიდან, მაგრამ ეხლაც არის იგივე შანსი, მეორდება. იგივე შანსი მელოდება, მელოდება. წარმოიდგინეთ, ნახეთ, როგორ წამოწდა. იგივე შანსი მელოდება. ანუ მეც მელოდება, ესე იგი რაღაცა წარმატება. თითოეულ სიტყვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შეიძლება რაღაც შეგვეშალოს და აი ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ეს ერთგვარი მინიშნებაა სამყაროდან. და მიაქციეთ ხოლმე ყურადღება, აი თუ ვთქვათ მაგალითად შეგეშლება სიტყვა, ხო? აი რასთან არის დაკავშირებული ეს სიტყვა? და აი ამასთან დაკავშირებით შემეშალა ეს სიტყვა, მელოდება, აი ეს. კი ბატონო, თქვენს გელოდებათ აი ეს წარმატება. მე მქონდა ესეთი შანსი პირადად, მაგრამ ვერ გამოვიყენე, იმიტომ რომ ძალიან დიდი, იცით რა არის, დიდი შანსი იყო, დიდი წარმატება იყო, დიდი ფულადი რაღაცა საჩუქარი იყო, დიდი ფულადი ბონუსი იყო სამყაროდან და მე არ ვიყავი იმ პერიოდში მენტალურად შემზადებული. არ მქონდა ის სულიერი წრთობა მიღებული, რომ გამეწლო. აი ამისთვის გამეწლო. გესმით, ეს ერთგვარი კარმული არკანიც არის, გესმით? კარმა მარტო ცუდი კი არ არის. კარმა არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, თქვენი სულიერი სულის გამოცდა. აქ არის დიდი კეთილდღეობა, დიდი წარმატებისკენ, დიდი აი ქერის ორმოში რო ჩავარდება ადამიანი, რაღაც აი ისეთი რაღაცაა, გესმით? თქვენ უნდა გამოიჩინოთ დიდი გონიერება, რომ აი ეს მიიღოთ. ძალიან ისე ჰარმონიულად, ჰარმონიზირებულად მიიღოთ, გესმით? და სამყაროს უთხრათ მადლობა, მადლობა. მადლობა ღმერთო, რომ მომეცი აი ეს კიდევ ერთხელ შანსი, რომ მომეცი. და მიიღეთ ძალიან გაწონასწორებულად,
ძალიან არავითარი ხიბლი, არავითარი ამპარტავნება და არავითარი ზევიდან ვიღაცებზე ყურება. პირიქით, იყავით ქველმოქმედი. Მაგალითად, ვიღაცა მოგცემთ 100 ლარს, აქედან 10% გაეცით ღარიბ ადამიანებზე. მიიღებთ მაგალითად 1000 ლარს, აქედან 100 ლარი გააჩუქეთ. ეკლესიაში შეწირეთ, ტაძარში შეწირეთ, ან ღარიბ ადამიანებს დაურიგეთ. ხო გესმით? აი ასეთი მადლი ღვთისა, ეს არის საჩუქარი, რომელიც უნდა გამოიყენოთ თქვენ და უნდა ასარგებლოთ სხვაც. აი ეს არის სიკეთე. სამართლიანობა, დიახ, სამართლიანობა ითხოვს, რომ აი ეს პერიოდი დადგეს თქვენ ცხოვრებაში და მოდის კიდევაც ეს პერიოდი. Ну, რა მოგება გელოდებათ? Ну, ეს შეიძლება, რა ვიცი, მოგება შეიძლება იყოს, მოგებას მაგალითად არ გისურვებდით, რომ ლატარიაში იყოს ეს მოგება, იმიტომ რომ მაინც ქარის მოტანილია. ქარის მოტანილი ქარს მიაქვს, ხო? და ამიტომ ჯობია, რომ რაღაც აი ესეთი თქვენი შრომით იყოს მოპოვებული. თქვენი შრომით ისევ ეს ჯობია. შეგეწყოთ ხელი მუშაობაში, თქვენ საქმიანობაში, ვიდრე რაღაც უცბად მოფრინდეს. გესმით? აი ეს რაღაც ესეთი. ხო, შემდეგ რაში მოიგებთ და რა შეცვლის ეს თქვენ ცხოვრებაში? რაში მოიგებს? უბრალოდ საინტერესო ამაზე გვიპოვოს ხეებს და რო რაში მოიგებს? Ну, машин აქ უნდა ჩამოვთვალო რაღაცა სხვადასხვა საკითხები. რაში შეიძლება მოიგოს ადამიანმა? პირველი. მოდით ჩამოვწეროთ. პირველი. დაუშვათ ლატარიაში შეიძლება მოიგოთ. ლატარია. ლატარიაში მოგების შანსი. ლატარიაში მოგების შანსი, რაც მაგალითად ბევრს უნდა და ვერ აცნობიერებს თუ რასთან აქვს საქმე. ადვილად მოსული ფული ადვილადვე იკარგება და ადვილადვე მიდის. გესმით და ცოტა აი ამასთან ფრთხილად იყავით. პირველი, კარგით. გინდათ მიიღეთ ლატარიაში მოგება და უშვათ. პირველი ეს იყოს. ლატარიაში მოგება. მეორე. წარმატება. წარმატებული წარმატებაში მოგება. აი თქვენი ჩანაფიქრი, ჩანაფიქრში მოგება, ასე დავწეროთ. ჩანაფიქრში მოგება. ჩანაფიქრში მოგება. ხო, პირად ურთიერთობაში მოგება, კი ბატონო, აი რო იყვენ ხოლმე მოგებული დავრჩი. თქვათ მაგალითად სამკუთხედია, ხო? მესამე პიროვნებაც არის მაგალითად, მის მხარეს ალბათ მას ყავს შეყარებული, მაგრამ თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ გამარჯვებული, იმიტომ რომ იმარჯვებთ. იმიტომ რომ თქვენგან გადმოიხრება, ხო? ამ შემთხვევაში თქვენ ჩახართ გამარჯვებული, მოგებული. მოდი დავწეროთ, პირად ურთიერთობაში მოგებული. ურთიერთობაში მოგება. კიდევ სასამართლოში მოგება. სასამართლოში მოგება, კი ბატონო, იყოს სასამართლოში მოგება. კიდევ რა? კიდევ რა შეიძლება იყოს? Ну, ესე იგი, პირველი ლატარია, მეორე ჩანაფიქრში მოგება. Ხო, ну, აი ამ ჩანაფიქრში მოგება, ყველაფერი მოიაზრება, ხო, ვისაც რა ჩაფიქრებული. მესამე, პირად ურთიერთობაში მოგება და მეოთხე, სასამართლოში მოგება. ეხლა სქემას ავაგებ. პირველი, 2, 3, 4 და აბა ნახოთ, გავშალოთ. ვინაიდან მოგებასთან და წარმატებაზე ვსაუბრობთ, ამიტომ ჩვენ ვიღებთ ჩემს ოქროს ტაროს. ამოვიღებ ახლა დასტას. აი ეს, აი ამ ჩვენს ოქროს ტაროს, ნახეთ როგორია. ავჩეხავ. და ვნახოთ, აბა რა პასუხი იქნება თქვენთვის. რაში მოიგებთ? რა მოგება გელოდებათ? რაში მოიგებთ და რა შეცვლის ეს თქვენ ცხოვრებაში? და როგორ შეცვლის თქვენ ცხოვრებას? საინტერესოა, ხო? პირველი. ლატარიაში მოგება. Ну, ძალიან ისეთი ბავშვური შეკითხვა დაროსთან. იმიტომ რომ ლატარია საერთოდ ისეთი რაღაცა, ну, მოკლედ. მეორე. ჩანაფიქრში მოგება.
ნუ რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. მესამე, პირად ურთიერთობაში მოგება. მეოთხე, სასამართლოში მოგება. აი ეს. ნახოთ აბა. ლატარიაში მოგება. ნუ ლატარიაში მოგება, ჩანს თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ ეს არ ამგონია რომ იყოს ჯეკპოტი, ეს რაღაცა მცირე მოგება. მცირე მოგების შანსი ერთჯერადად. ერთჯერადად გაქვთ თქვენ შანსი მცირე მოგების ლატარიაში, რაღაცა გარკვეული თანხის. ნახეთ, აქ ამოვიდა, ეს არის 6-იანის მონეტები. შემდეგ მეორე. ჩანაფიქრში მოგება, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, აბა ნახოთ. ჩანაფიქრში მოგება, თქვენ წარმოიდგინეთ, ბედის ბორბალი, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ფორტუნა, გესმით? აი ეს ისეთი არკანი ამოვიდა, შანსი, შანსი მოგების პერსპექტივა არის დიდი. ანგელოზები, ქერობიმები თქვენს მხარეს არიან. შემდეგ მესამე. პირად ურთიერთობაში მოგება. პირად ურთიერთობაში მოგება, ცოტა არ იყოს ნაკლებია. პირად ურთიერთობაში მოგება, იმიტომ რომ რაღაც გეურჩებათ. ურჩად დგას თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. კარგი, დავანებოთ ამას თავი. მარტო პირადი ურთიერთობა ხომ არ არის? ბოლოს ცხოვრებაში რამდენი საკითხია, ხო? და რამდენი თემა. სასამართლოში მოგება, ნახოთ. სასამართლოში მოგება, ნახეთ. აქ არის დიდი შანსი, ცხრიანის კვეთხები ჩანს. რაღაც შიშით დგახართ, ნაბიჯი ვერ გადაგიდგიათ, იმოქმედეთ თამამად. თქვენკენ არის უპირატესობა. სასამართლოში მოგებასთან დაკავშირებით ვამბობ. თქვენკენ არის უპირატესობა. შეგიძლია თამამად იმოქმედოთ, ნაბიჯი გადადგათ. მოგების შანსი გაქვთ. ეხლა ვნახოთ. მივყვეთ ისევ თავიდან. ესე იგი, პირველი იყო, რა მოგება გელოდებათ? პირველი, ლატარიაში. Ну, რაღაცა ისეთ გარკვეულ თანხაზე, ეს არ ამგონია ჯეკპოტი იყოს, მაგრამ შეიძლება ჯეკპოტიც იყოს. მაგრამ ეს არის ერთჯერადი რაღაცა დახმარება ღვთის მადლი. როგორ შეცვლის აი ეს თქვენს ცხოვრებას, ნახოთ აბა, რა მიმართულებით შეცვლის ეს თქვენს ცხოვრებას. თქვენს ცხოვრებას შეცვლის ძალიან კარგად, კარგი მიმართულებით. ემოციები, ხიარულობა, დადებითი პოზიტიური განწყობა, ცხოვრების მოწესრიგება რაღაცა დონეზე, ну რაღაც აი ესეთი. ეს პირველი. მეორე. ჩანაფიქრში მოგება, კი ბატონო, ჩანაფიქრში მოგება, თქვენ ამოგივიდათ აი ეს. ბედის ბორბალი, ფორტუნა. აბა ვნახოთ, როგორ შეცვლის ეს თქვენ ცხოვრებას. როგორ შეცვლის თქვენს ცხოვრებას? აქ ჩანს თქვენს ცხოვრებას შეცვლის რადიკალურად. ეს არის ცვლილებების პერიოდი. ენერგია, ხნეობა, მაგრამ რა არის იცით, აქტივობა ჩანს კიდევ გესმით? აქტივობა ჩანს, ანუ თქვენი ჩართულობა საჭირო. თქვენი აქტივობა საჭირო, რომ ეს მოქმედებაში მოვიდეს ეს ყველაფერი. თუმცა ბედის ბორბალი თქვენი ინტერესებით ტრიალებს. მიხვდით ხომ, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. რაღაცა აქტივობას ითხოვს კონკრეტული სიტუაცია, თქვენი ჩანაფიქრი. შემდეგ მესამე. აი მესამე იყო პირადი ურთიერთობა, სადაც ცოტა გეწინააღმდეგებათ ბედი. მოგება რაღაცა თქვენკენ არ არის. აბა ნახოთ. Ну, დავსვათ აქ შეკითხვა, არ არის საჭირო აქ შეკითხვის დასმა, იმიტომ რომ უკვე ჩანს, რომ რაღაც აი ამ საკითხზე მოგება არ ჩანს. შემდეგ მეოთხე, ეს არის სასამართლოში მოგება. სასამართლოში მოგება ვთქვით უკვე, რომ აქტივობას ითხოვს, თქვენგან თამამად ნაბიჯის გადადგმას ითხოვს. სასამართლო რაღაც საკითხები, იმიტომ რომ მოგება თქვენს მხარეს არის. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება აი ამ სასამართლოს მოგების საფუძველზე? როგორ შეიცვლება? ნახეთ. აქვე ჩანს, აი ვინც თქვენ ახლა მიყურებთ, ხო? აშკარად თქვენ მოიგებთ სასამართლოში, იმიტომ რომ აქ ჩანს ბევრ მოწინააღმდეგეზე გამარჯვება. მართალია ნერვიულობის ფასად. მართალია ნერვიულობის ფასად, მაგრამ თქვენ იგებთ და ამარცხებთ ბევრ მოწინააღმდეგეს, მრავლობითი მოწინააღმდეგეები. Ну, ჩანს 1 2 3 4 5 6. Ну, 6 მოწინააღმდეგე ჩანს, აქ შეიძლება მეტიც იყოს.
მართალია დაძაბული ხართ, განერვეულებული ემოციურად და სტრესის ქვეშ, მაგრამ თქვენ იმარჯვებთ. ნახეთ. იმარჯვებთ. აი ესეთი იყო ინფორმაცია, საინტერესო ინფორმაცია იყო ფრიად. და მინდა გესურვოთ გამარჯვება და მოგება ყველაფერში. მოგებულები ყოფილიყავით, რატომაც არა, რა ჯობია მას. დალაიქეთ ვიდეო ჩემო კარგებო ამ ინფორმაციის როიტყვან გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ გამოხატეთ თქვენი მადლიერება ეს აუცილებელია ეს თითოეული თქვენი ლაიქი თქვენთვის ტაროსთვის ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ მართლაც მოგებები ყოველ ნაბიჯზე. წარმატებულები ყოფილიყავით, როგორც პირად საკითხებში, ასევე თქვენს საქმიანობაში ფინანსურად და კრეატიულად და რა ვიცი, კარიერაში და ყოველ მხრივ ჯანმრთელად იყავით. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. კარგად იმართოთ.